გამარჯობათ ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. მოკლედ ვიმყოფები გლდანში, ეგრეთ წოდებული გლდანის ტბასთან. ეს არის ჩვენი მეგობარი ბაგრატი. ბაგრატის აქვს TikTok არხი და ემსახურება თუ ვინმეს გაინტერესებთ, აი ეს კაცი რას აკეთებს? ეს კაცი აკეთებს აი ამ ექსკავატორით და არა მარტო ამ ექსკავატორით მომსახურეობას. ეს არის მინი ექსკავატორი, რომელიც შეგიძლიათ გამოიწეროთ, გამოიძახოთ, მოიყვანს თავის ექსკავატორს თავისი ფორდით და აწარმოებს მიწასთან დაკავშირებულ სამუშაოებებს. ბატონო ბაგრატ, მოგესალმებით. გამარჯობათ. ოიარაღო არხი, გიორგი წერეთელი, მოგესალმებათ. ორიოდ სიტყვა თქვენი სამუშაოების შესახებ მოვახსენოთ ჩვენ მაყურებლებს. პირველ რიგში გამარჯობა, მე მყავს ევაკუატორი, რომელსაც ვემსახურები თბილისის საქართველოს მასშტაბზე, ავტომობილის გადაყვანა, მანქანის დაქოქვა, ჩაკეტილი კარის გახსნა, საწვავის მიწოდება, მოძრავი ვულკანიზაცია და ფხიზელი ძღოლის გამოძახების სერვისის წაღვმა. ამასთან ერთად დამატებული გვყავს მინი ექსკავატორი, რომელიც შეგვიძლია რომ ვაწარმოოთ, სადაც დიდი GCB რაიმე დიდი ტრაქტორი ვერ შედის, ჩვენ რომ შევიდეთ იმ ადგილებში და ვაწარმოოთ სამუშაოები. ჩავდოთ სასმელი წყალის მილები, კანალიზაცია, კაბელები და თუ კი რამე შეიძლება ამ ტრაქტორს. თქვენთან შეკითხვა მაქვს ერთი. თქვენ გამოძახებით შეიძლება, ხო, გამოიძახოთ? კი, გამოიძახო ნებისმიერ დროს 24 თქვენი მანქანით მოგვბრძანდებით? კი ბატონო, კი ბატონო. ანუ ეს მინი ექსკავატორი გათხრით სამუშაოებს აწარმოებს მიუდგომელ ადგილებში, კი ბატონო, კი ბატონო. ჩიხებში და თუ სადმე ვერ შედი. კი ბატონო, ამ ნომერს მე მიუთითებ ეგრეთ წოდებულ აღწერაში, ვიდეოს აღწერაში და იქნება კომენტარებშიც მითითებული ბაგრატი, ევაკუატორი და აი ეს ექსკავატორით მომსახურეობა. ეს მინი ექსკავატორია, რო იცოდეთ და ვისაც დაგჭირდებათ ბატონი ბაგრატი, მოდი ფასიც ვთქვათ თუ ინდივიდუალურია ფასები? ფასი ობიექტიდან გამომდინარე რა როგორ იქნება, სიტყვაზე როგორ საშუალო სიმძიმის ობიექტი 400 ლარიდან იწყება. 400 ლარი საშუალო სიმძიმის. ანუ მსუბუქი სადღაც 200 ლარი. კი, 350-200 ლარამდე. კი ბატონო. ევაკუატორის გადაყვანა, მიყვანა, თავის ტრანსპორტირება, თავის ეგრეთ წოდებული მიწის ამოთხრი, თავის გატანით, ყველაფრით. თქვენი TikTok არხიც ახსენეთ, მარე. ევაკუატორი თბილისი. ევაკუატორი თბილისი TikTok არხზე, ჩემო მეგობრებო, შეგიძლიათ დაიმეგობროთ, მოიწონოთ ამ კაცის ვიდეოები და ამ კაცის შრომა საქმიანობას გაუმარჯოს. ძალიან კარგი საქმიანობა ახალი ტრაქტორია. თუ ვინმეს დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ. მადლობა ბატონო ბაგრატ, დაიმშვიდობეთ ჩემ მაყურებლებს დროებით.